Ევროპული საქართველო არჩევნების მეორე ტურის წინ მთაწმინდაზე ამომრჩევლებზე ზეწოლის სავარაუდო ფაქტებზე საუბრობს. პარტიის წევრების განცხადებით, მას შემდეგ რაც მერიამ შალვა შავგულიძის ბანერების განთავსებაზე უარი თქვა და საკითხის განხილვა დაიწყო, მოქალაქებმა საკუთარ სახლებსა და კომერციულ ობიექტებზე დაკიდეს შავგულიძის მხარდამჭერი პლაკატები. ევროპულ საქართველოში ამბობენ, რომ ამის შემდეგ მართველი პარტიის წარმომადგენლები ამ ადამიანებზე ზეწოლას ახდენენ. ოპოზიცია მუქარაში ოცნების პოლიტსაბჭოს ყოფილ წევრს ალი ბაბაევს ადანაშაულებს. კრიმინალურ სამყაროსთან დაახლოებული პირების აქტიურობა არის. მთავარი მიმართულება ახლა კახაძის ივანიშვილის გუნდის შტაბის მოღვაწეობის და ისინი მჭიდრო კომუნიკაციაში ყოფებიან პოლიციის წარმომადგენლებთან. დავით ციხელაშვილი, რომელიც 3 წელიწადის წინ გაზრახლებულობის ბრალდებით იქნა დაკავებული, უკვე მესამე არჩევნებია პირდებიან ამ ხალხს, რომ აი ეხლა თუ ხმებს უზრუნველყოფთ თემი, ჩვენ მას გამოუშვებთ და ჩვენ ვიცით ვინ აქტიურობს აქ. ამ გზავნილით ვინ მიდის ხალხთან, ეს არის ვინმე ბატონი ლევან თოქურიძე, მეცახელად კალაბოკა. ჩვენ მქონდა ასევე ტიპიური სურათი სოლაკში, სადაც დააკავეს ჩვენი ამომრჩეველი გიორგი მგელაძე ნარკოტიკებთან დაკავშირებული ბრალდებით და მისი მეგობრებიდან მივიდა მე ქართული ოცნების შტაბის წარმომადგენლები, კრიმინალური სამყაროდან დაახლოებული პირები და პირდაპირ უთხრეს, რომ მათ უნდა მოუტანონ ხელმოწერები. ეს არის ოპოზიციური პარტიის ნაციონალური მოძრაობის, ასე შეგვიძლია პირდაპირ დავარქვათ, ხელწერა, რომ მოახდინოს ეცადოს მოახდინოს საარჩევნო პროცესის დისკრედიტაცია. ამისთვის ჩვენ იგივე ეს ვაკვირდებოდით არაერთ წინასაარჩევნო ეტაპზე, იყო ეს საპარლამენტო არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, მაგრამ როგორც წესი ეს ყველაფერი არ დასტურდებოდა უკვე შემდგომ იმ დასკვნებით, რაც არჩევნების შემდეგ იდებოდა და ამით კიდევ ერთხელ შემიძლია ხაზე გავუსვათ, რომ ოპოზიციური პარტია ცდილობს არასწორი ინფორმაციის, დეზინფორმაციის, გადამეტებული და ასე ვთქვათ გაფერადებული ინფორმაციებით მოატყუოს რეალურად საზოგადოება.